მოგესალმე ბიჭ მეგორ ყოველ დღეს მე წარმოგიდგენთ პატარა ჯეტია 5-ის ტუტორიალს რომელიც ამბრჩენთ რომ გადამეღო და როგორ შეგნა თავი მოვები ესე იგი დღეს გასწავლეთ თუ როგორ ჩავაგდოთ ეიდონ სკინები ჯეტია 5-ში ასევე რეიჯენპიც შეგიძლიათ რომ ითამაშოთ რამე ეს იქნება მეგობრებო სკინები რომელიც არის USP სკინი ანუ ხალხი შექმნილი რა ნუ არაოფიციალური სკინები რომელიც შეგიძლიათ ჩააგდო რევოლვერზე არის დიგლი სკინი შეგიძლია ჩააგდო ანუ USP სკინი შეგიძლია იმაგალითად აი სკინი შეგიძლია ჩააგდო რევოლვერზე რომელიც როცა მაგალითად რომელიმე სერვერზე შეხვალ და რევოლვერს ამოიღებ გამოჩდება USP და USP ხმა იქნება რა ასევე არის სხვადასხვა რევოლვერის სკინები აი ეს მაგალითად აი ეს განფეკიც არის პაკეტები რაღაც ჰევი შოტგანი აი მაგალითად სუპრიმის ჰევი შოტგანი საიგარა ხვდებით კიდე შეგიძლიათ ჩააგდოთ ტანსაცმელზე სკინები აი მაგალითად არის ესეთი ჩვეულებრივი შავი ტანსაცმელი და ზედ რო ჩააგდებ სკინს რა სილამაზის ისე ვთქვათ დაეხატება ოფ-ვაითის ტექსტურა რა ესე ვთქვათ ეს ძალიან მარტივი ამის ჩაგდება არის ფიქრით რომ ძნელი რაღაცები მარტივი იქნება ყველაფერი თუ წესებს მიყვებით რაღაცები მოდი ჯერ დავიწყოთ USP როგორ უნდა ჩავაგდოთ და რაღაცები ესე იგი პირველ რიგში აარჩეთ რომელიმე სკინს აი მაგალითად აი სკინი მომეწონა მე ხო რევოლვერზე მე ჩავაგდო USP სკინი აი ამით გადმოწერთ აი ეს პირდაპირ ამას დავაკოპირებთ ამიქსე ჩავაგდოთ აი აქ ან მოუკიდებთ ხელს მერე დაუნლოდ მივცემთ, ნუ ღელავთ არანაირ ვირუსი არ იქნება. მეც მაქვს ჩაგდებული ერთი ორი სკინი. დაუნლოდ anyway, გადმოწერს მე დააცდით. კაი, როცა გადმოწერს ამ თქვენ სკინს, მერე მოგიწევთ რომ გახსნათ რა. აი ეს გახსენეთ პირდაპირ და ეს DLC-ს აღჭირეთ მეტი არაფერი. ერთი პატარა ფაილია. რა უნდა გაკეთება გეტყვით, რა სადმე ჩავაგდოთ თავარი ეგ არის. აქ რო გადახვალთ, ნუ ზოგს არაწერია, მაგრამ ყველა ერთ და იგივე ჩათვალეთ რა, ანუ ყველა სკინს ერთ და იგივე ერთი და იგივე ადგილი აქვს სადმე ჩავაგდოთ რა. გეუბნებათ, აი ჯეტია 5 update-ი X64 DLC პაკი და MP apartment-ი. ესე იგი, შეხვალთ იპოვით ჯეტია 5-ის GTA 5-ის ფაილს, აი მაგალითად მე მაქვს Epic Games აი დარეგისტრირებული. Epic Games-ში გადმოწერილი მე მაგალითად Epic Games GTA 5. მე რე გვეუბნება რომ update-იო. Update X64 DLC packs, MP apartment-ი და აი ეს. ეხლა ნახეთ რა, როგორ რამე იქნება. თქვენ GTA-ს ის გექნებათ ფაილი. აი ეს ფაილი ხარ რა უნდა გაკეთდეთ რა. თუ გინდათ რომ მე წაშალოთ და მე თავიდან დააყენოთ და რაღაცები, ანუ სხვა მაგალითად სხვა სკინი, ეს პირდაპირ კოპი და აქ პირდაპირ paste-ი რა. აი ეს პირდაპირ დააpaste-ეთ, ეხა არ ჩანს, იმიტომ რომ ერთზე. პირდაპირ აი აქ ჩააგდეთ სადმე ნებისმიერ კლეს, ამას უნდა დააკოპიოთ Ctrl-C, Ctrl-V. ხან დააცადეთ და ჩავარდება თვითონ ჯეტის ფაილი. ესე იგი, ეს რატო გავიხსნა ისეთ კიდევ ერთხელ. დაუშვათ და ეს კინი არ გინდათ ხო და გინდათ რომ თავის რევოლვერზე დაგუნდეს ჯეტის ფაილზე, თავის ოფიციალურ ფაილზე. ამას უბრალოდ მოკიდებთ და გადააკეთეთ ისევ აქ. ამას წაშლით ანუ ასე ვთქვა. და ამას გადააკეთეთ ისევ აქ. ეხლა რა უნდა გააკეთოთ გეტყვით რა. აი ამას მოკიდებთ ხელს, ჩააგდებთ პირდაპირ აი აქ. და დაიწყებს ნანელად ჩაგდებას. მე რე გეტყვით რა, რომ replace file in destination, ანუ შევცვალო რაღაც ფაილებიო, მეცით replace file in destination და ჩავარდება თქვენი USB სკინი. მე ხომ ამას არ გავაკეთე, იმიტომ რომ ჩაგდებული მაქვს ერთი სკინი, რომელიც ძალიან მომწონს და არ მინდოდა შემეცვალოს რაღაცა. კაი, ეს ერთი როგორ ჩავაგდოთ იარაღის სკინი. ეხლა ნახეთ. ეხლა დავუშვათ მინდა რომ ჩავაგდოთ მაგალითად აი ეს სილამაზე რა მაიკაზე გვინდა ჩავაგდოთ დავუშვათ ხო? აი მე მაგალითად აი ეს მაქვს ჩაგდებული, რაც მაქვს ჩაგდებული მას დაგანახეთ რა. აი ეს მაქვს ჩაგდებული. იგივე სიძოთ. გადახვალთ აი აქ. Off-white ეს აუ. DLC packs გადმოწერთ. Download anime anyway, უბრალოდ. დაიწყოს გადმოწერას. აი. ესე იგი მორჩა ამის გადმოწერას ამ ჩვენი DLC-ში. აი ამ მაიკის.
ეხა ნახეთ რა უნდა გავიტანოთ. იგივე საკეთებთ. შედიხართ ისე JTE-ის ფაილში, სადაც გამოწერილთ JTE-ა. მე მაქვს ისე JTE-ა Epic Games-ში. ეხა ნახეთ, გეუბნებოთ სადმა ჩააგდო JTE-ა 5, შევიდი უკვე მე აპდეითო X64, მე DLC პაკეტი და MP Executive. აქ იპოვით რა ერთ წამი. MP Executive. აი ეს. იგივე სიზავთ, თუ დავშთ არ მოგეწონათ ან სხვა გინდათ რომ ჩააგდოთ მე რა ხო ხდებით? უბრალოდ დააკოპირეთ და დესკტოპზე ჩააგდეთ, აი ეს რომ დაგჭირდებათ რა მე რა. დავშთ არ მოგეწონათ და გინდათ დააბრუნოთ თავის ფაილზე. ეხლა ნახეთ რა მოგეწონათ. ამას მოკიდებთ. გამოწერილს ჩააგდებთ აქ. მე უკვე ჩაგდებული მაქვს მეგობრებო ზუსტად აი ეს ისა, აი ეს მაიკა, ასე რომ ორჯერ ჩააგდო, მაგრამ შეკითხებათ რომ replace-ო, წეღა როგორ შეკითხეთ და მისცემთ yes replace file in destination folder. მაგას დააჭერთ, შეცვლის ფაილებს და დაყენდება ეს თქვენი სკინი. სკინი რა, მაიკას სილამაზე რა. ასევე შეგიძლიათ ჩააგდოთ ფეხასმის add-on სკინი, თუ რაღაც ახეთ ამას არ ვიცი, მაგრამ მე ვეძახი სკინს. ყველაფერზე ვაგდებთ აი ესეთ პატარა ფოლდერს, DLC-ი ქვია ყველას. ძალიან კაი რაღაცაა. ასევე აქვთ crochet-ი, ეცა წავიდე. აი, crochet-ი აქვთ ასევე, შეგიძლიათ გამოწეროთ და დააყენოთ. და ასევე მეგობრებო, აქვთ Redux-ი. აი ეს წინა ვიდეოზე რაც გადავიღე Redux-ს, უბრალოდ ის Redux-ი აქვთ. ხო, ну кай ის არის რა ძალიან კარგი Discord-ის გრუპია, რომელიც ყველაფერი აქვს вообще შეიძლება Glock-ის სკინი, карабиნიო, პაკეტების კი აქვს ის სკინების და იარაღების. ასევე აქვს €50 და რავი, მე ბევრი რამე აქვს. ჩატიც კი აქვს, რომ ხალხი შეეკითხო რამე თუ გაინტერესებს. ესე იგი, იმედია მოგეწონათ ჩემი პატარა ტუტორიალი ამ სკინებზე, როგორ ჩავაგდოთ GTA-ში ეს პატარა add-on სკინები. იმედია მოგეწონათ, დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და თუ რამე შეკითხვა გაქვთ, მომწერეთ Discord-ზე. აღწერაში იქნება ჩემი Discord-ის თეგი და მოგეხმარებით ყველანაირად თუ რამე დახმარება გჭირდებათ. კარგი ყავით და შეხვდებით ნოვალ ვიდეოში. ჩაუ.